გამარჯობა, მეგობრებო, სპორტის მოყვარულებო, დღეს შაბათია და ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ თქვენ ვიტამინ G-ს Facebook გვერდზე და ჩვენს YouTube არხზე უყურებთ რა გადაცემას, ყველაზე სპორტულ გამაჯანსაღებელ გადაცემას, რომელსაც pre-workout-ი ქვია, უამრავი სტუმრები, სპორტსმენები და რა თქმა უნდა, სუპერ დანამატები, საკვები დანამატები, ჯანსაღის დანამატები და მოკლედ ყველანაირი სპორტული დანამატები გეოდება ჩვენთან მაღაზიებში. ჩვენ დღეს ვართ ისევ ცინცადის ფილიალში, სადაც რა თქმა უნდა სულ განახლებულ პროდუქციის ახალ-ახალი რაღაცები შემოვიდა, შემოისეირნეთ ჩვენ მაღაზიაში. სხვადასხვა ვიტამინი, როგორც წინა გადაცემაში გითხარით, ვიტამინმა დაიწყო უკვე თავისი პერსონალური პროდუქციის გამოშვება, არგინინი, კრეატინი და ასე შემდეგ, ასე რომ გამოიარეთ, შემოისეირნეთ, დაათვალიერეთ, ფასდაკლებებიც რა თქმა უნდა დასერჩეთ, იმიტომ რომ გვერდზე ყოველთვის იდება ჩვენი ფასდაკლებები და რა ხდება? დღეს სტუმარი, რა თქმა უნდა, ისეთი სტუმარი, რომ აი ყველას რომ უყვარს უკვე პლანეტაზე და თან ყველას რომ ეშინია. ვინ არის და ჩვენი გიგანტი, ჰალკი, რომელმაც რამოდენიმე ხნის წინ, ეხა ხანს, რა ზოგი თეორი კვირის წინ, დიდი ბრძოლა გამართა ტოპ 8-ის ამბავში დეივ შეფისთან და 6-0 დაამარცხა ყმატრილი. ასე რომ დღეს ჩვენი სტუმარი ჰალკი რამოდენიმე წამში შემოანგრევს ამ ჩვენს ცინცაძის ფილიალს და შიგა სამზარეულოებს მოგვიყვება რა როგორ ხდებოდა ტოპ 8-ის ამ სუპერ ჩემპიონატზე. ესე იგი, სანამ ჰალკი შემოაბიჯებს ჩვენ მაღაზიაში, მანამდე მინდა გითხრათ, რომ თუ პატარა შვილები ყავთ, ან ძმისშვილები, ან მოგეთ, თუ პატარა ბავშვები მრავლად ყავთ სახლში და ირგვლივ, მათთვის ძალიან მაგარი რამე გვაქვს, იმიტომ რომ როგორც ცით ბავშვებისთვის რამე სასარგებლო, რომ ესე იგი მიაწოდო არის მთელი პრობლემა და არ მოწონთ, რა თქმა უნდა, შოკოლადებისგან და ტკბილი რაღაცებისგან იწევენ. ამიტომაც სპეციალურად ბავშვებისთვის, რომ ჯანსაღები და ხალკი დიდები და ძლიერები იყვნენ, გვაქვს ესეთი გემრიელი ვიტამინები, ვიტამინი C, მულტივიტამინები, ომეგა 3 და ასე შემდეგ, ანუ კამფეტები ვითარებთ ფაქტობრივად, ასე რომ ბავშვებს რომ უყიდოთ ესეთი მაგარი რამ, ძალიან მოეწონებათ, თან სასარგებლო იქნება და თან არ დაიჯღანებიან, რომ ეს რას გვაჭმევ და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან საინტერესო ამბავია, შემოიარეთ და საბავშვო ვიტამინების მთელი კოლექცია თქვენთვის რომ ნახეთ ვიტამინის ნებისმიერ ფილიალში, სადაც მივზანდებით. და დაპირებისამე გიგანტი კაცი, ყველაფრის და ყველას დამანგრეველი მისტერ ჰალკი, როგორ ახარ? ვაიმე, ეს ხელი უფრო გადიდგა ბოლოს, რაც ნახე, იმის მერე უფრო გადიდგა. აბა როგორ ახარ, მოგვიყევი, ესე იგი უკრაინა შეაზანზარე და ამერიკა შეაზანზარე და ყველაფერს აზანზარებ, როგორც ტრადიცია დაგჩემდა ზანზარის. ოპრის მეოთხე ფინალი იყო და ნუ, რო დიდი დატვირთვა ჰქონდა ამ შეხვედრას, რო აი ფსიქოლოგიური თუ ჩემთან ამ რამოდენიმე წლის განმავლობაში ის იყო, რომ აი ჩემს საშეხვედრია და ის უფრო ცხელია და ამერიკელები ანუ სხვა პროტეინებიდან ჩავსაწვებოდნენ. დეივ შეფ, რომელიც აღმოჩნდა შენზე 50 კილოთი მჩატე. ისე რომ ხედავთ, რომ ასახში ხა 54 წლის არის. აი ესეთი ასაკი. ასე სუკუნთია რა. და იყო მოლოდინო რამეს იზამდა შენთან. ხო, ხა იმაზე ლაპარაკი, რომ მაგას ვერ მომზადდა, სისული მეიქნება, იმიტომ რომ 2 წელი ვემზადებოდი თქვენ შეხედვით. ხო, თელ დედამიწა საინტერესებდა გზოლა, მოკეთ ერთი ამბავი იყო. ერთ მოჩი ლაივი ჭედავდა და მოკეთ ჩვენ ხო ინტერნეტ უყურებდი და რა ხდება? ჯღრევა კომპიუტერზე და ტელევიზორზე. მარა ბოლოს დავინახეთ მაინც, რაც დასანახი იყო.
ძალიან ადვილად დაამარცხებს ეს ნულ. თან რაღაცა ეთამაშებოდა აი ეს დიდი ძაღლები რომ იმებს ეთამაშებოდა პატარა ლეკებს. ოპ, რაღაცა ეგეთ თამაშობას ქონდა. აი ეგეთ იმას ნუ რაღაც ამერსები ყავს განსხვავებული რაღაცა ბრძოლა რომ ეცადა რა. თუმცა აი ძალიან მართლა ძალიან ადვილად. ძალიან ადვილად. თვითონ თავიდან როგორ შეხვდა? როგორ იყო პირველი შეხვედრა აეროპორტში რომ დაგინახე? თავიდან რომ დამინახე შეხვედრა ცოტა თვალი ერთი ზევი წაუვიდა. ცოტა თვალი აუთავა. სულაც შეტყობოდა რეზერვ კარტოს ეს ლევან როდის დამთავრდება? მე თვითონ შეხვედრის დროს აი პირველი რომ გადავწევი მან უკვე შევასწრო აღშა იდეა რა. არელოდებდი ხო ალბათ. იმიტომ რომ მაგისტრის აი ეგრე ზალაში არავის არ უჯობნე არასოდეს რა. ანუ ყოველას ამ ზალაში ჯაბრინდა ხოლმე რა. თუ არ ჯაბრინდა ანუ თანაბარ დონეზე მაინც ის გახვამი თუნდაც აი ციპლენკოთ რა და ესე რომ იმას დაეჯაბრა ნუ რომ არ ვახსენე შემთხვევა ანუ ციფრებული ხო ეთქო აა სადმო აა დაიბნა მაგრამ გავაგრძელო და გავიქცი გასასვლელი სადაა მაგრამ ჩაკეტილი იყო გასასვლელი და სანამ ვებსით მოვი არ მოვი არ გამოვი ძალიან ადვილად დამთავრდა ხო მანამდეც შენმა კოლეგა ირაკლიმას კარგად იასპარეზა ძალიან ესთვის პირველია ხო ეს ტოპროაზე გასვლა? აა ეს იყო ტოპროაში შესასვლელი. ტოპროაში შესასვლელი. ეხლა ანუ ტოპროაში შევიდა რა, შემდეგი შეხვედრა იქნება ნოემბერში შეიძლება დავით დადიკიანთან. ძლიერი კი, ძალიან პაპანიტან და ციპლენკოვის მოსწავლეს ხო? ვაუ, რა დაძაბულობა, ესე იგი და ირაკლივისი მოსწავლეა? შეფი არის მოკლედ ძალის აი მარტო ძალაზე მუშაობს თუ რამე სპეცტექი თავისი შენამდე რომ რაღაცა თავისი ხარია ძალიან ძლიერი და აი ამ გადაწყვეტას ძალიან ძლიერია სამ გადაწყვეტას რა მაგაც ძალიან ძლიერია ფაქტობრივად დაუკვირდება და ხარში ყოლეჯობის და მე რა ყოლეჯი შეუჭო ერთი ოჯერ კიდე ამის ზურას ფათა შეიძლება აგულად მოუკიდე დაგესის რა ტეიპშები დაგესის რა ცნობის რა ხო აფარა ისე აგიხდა სიზმარი, ეგრე აგიხდეს ყველაფერი საუკეთესო, რაც კი დაგსიზმრებია. ცოტა ხო ეთამაშებოდი. რაღაცა, ო, უცბად დაძაბახები, ო, გავედი, გავედი, ოდა. მე რა ეს ვიდეო და დაჟე რომეულობდა რა, ანუ ის ხელს არასწორებდა რაღაცებს ძილებოდა. მე სპეციალურად ძალიან უსწორებდი და მაგას ცოტა შევაძლებდი, რომ მეთქი დროზე გადაწივინე. რაღაც შეგვაძლია რა. ო, ეგ ეთამაშებოდი. მა ბძოლის მერე რა გითხრა რამე. შენ რა დამწარდო ანუ კომენტარების გარეშე არავითარი კითხვის არა უნდა იყოს აი კიდე თავს უდანავა და წავიდა ამერიკაში აი კაი პიროვნება ანუ ეს უმოდ მიიღო დამარცხება და ესეც აი დიდიეს ანუ არიან ისეთი კოლჯიდელები რომ არაღირსებულად ილებენ დამარცხებას და წიკვინებენ ნუ ახლა მაგალითად ნალეტის რომ მოუგეთ ფინალი 6-0 მეორე დღეს ციპლენკოვმა და რალეტინმა ინტერვიუ ჩაწერა და საევროპა ლევანისო ჰაჰა მაგა მოუტეხავ და ცოტა დააკლდაო და მოუგებ. სხვა შეიძლება ეგ ნახეთ ხო? 6-0 მოგიგეთ რა ცოტა დაანათ. დაუმართა. ვერისვენებენ ხო ის ვერისვენებენ. ხო ეს რუსული ის მაგ ხო რუსული ამბავი რომ არა მაინც ჩვენი ციკლები ყოველდღე ცოტა დაუმართდაო. ცოტა დააკლდა თუმცა. ვიზღა უნდა შეხვდე უბრალოდ გაგვაგებინე. ნახევარფინალი ეხა ორი შეხვედრა არის დარჩენილი. სხვა შეიძლება ეს გასპარი მე ძალიან საინტერესოა. შენ არ არც გასპარინი ეს. არა არ გადამწევ. ძან რატომ ისე? ეხლა დაახლოებით 125. აა, ნუ ჩეფის ამბავშია. იოთ, ნუ უფრო ასე ვთქვათ, სიმაღლე დაბალი. თუმცა ძალიან ტექნიკური საინტერესო სპორტი. მაგრამ მაჯის ზომასაც ხო სიგძეს მიშოვ, შენ რო ძელი მაჯა გაქვს, ის მოკლე მაჯით შეიძლება რა? ძალიან მოკლე ხელიც არა. აა, ნუ ესე იგი მაინც საინტერესო ბრძოლა იქნება. მაინც არ გვიტოვებს იმას, რომ ყველას ეგრევე დაანგრევს. ვინც არის ეს მისტერ ხალკი? ეს ქსურა შემთხვევით სახში და ერთხელ სკროლავდა Facebook-ს და მოვიდა განცხადება Next Netflix-ის გვერდი და Netflix-მა გამოაქვეყნა განცხადება რომ ვეძებთ ახოვან მაღალ ჯანიან პიროვნებას კაი ორკის როლშიო ხო? ესე მორიდებულო ჰაკმა გააგზავნა განაცხადი და იქიდან უთხრეს ვაუ ჰაკ ჩამოდი ეგრევე შენ არსებობ რა თქმა უნდა შენ იქნები ამ როლშიო და კაი ხები ადევს თავზე ვისი როლი გაკაი სულად არ გითხრა მაგრამ მეახლოებით დაახლოებით ვიცი რა ზე სცენარია გამოგზავნიათ და სცენარიაც უნდა გითხრა ის რომ ანუ რაღაცა ასე ვთქვათ ქართულად არის როგორ ებრძოლთ როკები როგორ ხო ილეთები ხო ილეთები რა რაღაცა გამოვაკეთე ალბათ არ ვიცი როგორ
აა ჯგუფები და წემატკები რა თქმა უნდა ხა რა იქნება ყველა დაამარცხე კლავჯიჩი ეხა ინოში მიდი ხო არა საქმე გაგო ესე იგი ეკველფერ ძალიან კარგია და გასაგებია მაგრამ ვინაიდან რადგანაც ვიტან ჯის მაღაზიაში ვართ შენ უნდა გაგვიმხილო საიდუმლო რომელ დანამატებს იღებ აი აქტიურად გვინდა შესავით დიდები რო იყოთ რა დავლიოთ გვითხარ პირველ რიგში ხა კონსულტაცია ჩაგვიტარე საფუძვლიანად აი საი Wow, animal stack. Ай, რა არის, მაგრამ რა შეიცავს? Animal packi. Ჯებია. ეს არის ვიტამინების კრებული და ეს არის მამაკაცური ზალა. მამაკაცური ზალა. სტერონები და Wow. M stacki. ენ რატომ animal packis? Animalis firmis. ჩემ ერთ-ერთი საუკეთესო ფირმა არის. Animal დიდი ხანია შენ სახელიც ისეთ. აუ, ცხა ცხოველება თუ გინდათ animal packi უნდა იყოს. კარგი, პირველი კომპონენტი ესე იგი, თან წამოიღე. თან წამოიღე. animal stack, ვისაც უნდა გაცხოველება. კიდე რა გასაცხოველებელ ატრიბუტიკას რა შემოგთავაზე? კიდე აი ტრიბულუსი. ტრიბულუსი? ეგეც გითხარი რა არის ტრიბულუსი? ესეც მამაკაცური რა ხდება? გაცხო გადაცხოველება. გაგიჟებული ვარ. ხო, ანუ ვინც ესე იგი ფლატ ვერ ერკვევა ტრიბულუსს არის მცენარე, რომელიც ესე იგი ტესტოსტერონს კარგად მაგრად ბუსტავს, ასე რომ სრულად ნატურალური პროდუქცია და პროდუქტი არის რაღაცა ესეთი საშიში, არაფერი არის. კარგი, ეს რაც შეეხება ტესტოსტერონს, დანარჩენი რა ხდება? მაგალითისთვის. გაით მივიწე. ომეგა 3. აა, gold omega 3. აა, ესე იგი ცხიმები. კარგი ცხიმები. კლასებისთვისაც ძალიან კარგია საერთოდ. კიდე რისთვისაც? გასაზეთი გაკრას. რომელზეც იყენებ? omega 3-ს თუ 10-40 შლომეგას. არა, ხალხი იყენებს ესე იგი, აი შეიძლება სხვათა შორის ეს ხონდა წარებული ასაულტი. ესო, აბა გოჩვენე რა არის ასაულტი? ეს არის ენერგეტიკი, რომელიც არ შეიცავს ისეთ რაღაცებს, რომელიც ანუ ხელს ბერავს რა. ხელს ბერავს? ხო, ანუ არჯინესაც არ შეიცავს. მეტი გითხარ ხელს გაბერვარ, მე ძალიან გვინდა ხელს გაბერვარ. გაგვიბერე ხელები. რეალურად ძალიან ცოტა შეიცავს, ასე თქო, არა ეფექტი. ანუ შენთვის ყველაზე კარგი ენერგეტიკა. ხო, შეიძლება რომ როცა ხურდები, ანუ შეიძლება ხო არ მოგამებებს და ასე. არის ხელს გამოვერ. ნას გულის ხო. სისხლის პრობლემა ხელში და ანუ ძალას კარგია რა პოლისი. აა. უბრალოდ. გამძლეობა. როგორც ელარგინინი, ესე იგი სისხლიტენის, ეგრე ეს ასოთი. აი, ხლა გასაგებია. ხელის გაბერვა, ვისაც არ გინდათ. ანუ თვითონ კლავჭიში ძალიან მნიშვნელოვანია, ეგრო ხელი არ დაგებეროს გადაწერისთვის რა. ოკეი. კიდე ისე ყოველდღიურ ვარჯიშებში რას იყენებ? ბეცეას ან პროტეინს ან რაღაცა ერთ სხვარიდან. რიტუალს იყენებ ხოლმე. რიტუალს? აა, ვარჯიში მაქვს. გადავინასოთ ესე იგი ვიტამინ G-ს. გადასარევ. საღამოს არ დალიოთ, იმიტომ რომ ამ არ დაგეძინებათ. შენზეც ეგრე მოქმედებს? ხალხი თუ მომწერი დანამატია სხვათა შორის. ეს ვიცით რომ ორი დოზა არის. შენ შემთხვევაში რა დოზა არის? ხო, ნახევარ სოხო. მაინც? მე რა კიდევ აყოთ. დილის წინ. მაინც კიდევ სოხო. მაინც ძიოთ სახალხო. ასე რომ ვიტამინ G-ს ექსკლუზიური ესე იგი წინასა ვარჯიშო დასალევი გიჟური პროტეინს არიყენებ, გეინერს არიყენებ. პროტეინს კი. ამინომჟავებს სვამ. აა, ეს არის ხორცის პროტეინი. მოდი, ახლაც ნახოთ. შენთვის პატარა, ეს ბოჭკა. მე ციტლები ავიდე. რაღაც დღეს ციტლებში ვარ გამოწყობილი. რაღაც კარგი, კარგი ხაშხასაფერი. ეს ფირმაც და ეს პროტეინი. ეს არის muscle meds. ეს არის ხორცის პროტეინი. შენ ხო არა გაქვს ძის ძეზე რამე ალერგია, ლაქტოზი? ან უბრალოდ ხორცის პროტეინი უფრო, იმიტომ რომ ვისაც მაგალითად ლაქტოზაზე ძეზე აქვს ალერგია და აქ თელამბოხს უშურება, იმას შეუძლია მარტივად დალიოს ხორცის პროტეინი, შეერგება გადასარევად პირადი გამოცდილებით. კიდე რა ხდება? საბავშვო ვიტამინებს რას ვიტყვი? ხალხ, ბავშვებს შენ არ დიდი რომ უნდათ რომ გახდნენ.
დალიო? აი, კი, ნახე. საბავშვო მულტივიტამინი. სპეციალური კვილი გემრიელი. ბავშვებს ხوار უკვე სასარგებლო რაღაცები შეჭამა. კვილი რაღაცები, შოკოლადები, ნამთვრალი. მე სპეციალური ხوار. შენ მეგონი მაგაში პირდაპირ ჩახტი რო დაიბადე, ხო? პირდაპირ ქვაბი დუღდებოდა ვიტამინები. შენერ, კიდე ისეთი რამე ხო არ არის? რამე საიდუმლო დანამატი რომელიც შენიცი და ჩვენ არ გვეუბნება. არა, არა, სხვათა შორის. აქ რომ მოდიოდ ხოლმე, ანუ ჯერვით არიან კონსულტატორები, მათთან გავდივარ ხოლმე, ანუ კონსულტაციას მე თვითონაც. აჰა, შენ თვითონაც. ასე რომ პროფესიონალი კონსულტატორები მხოლოდ ჩვენთან არიან, აი ეგრე. ასე რომ ხალხიც კი კითხულობს, ესე იგი თავის ინფორმაციებს ჩვენს კონსულტანტებთან. მე კი ვერ პოვებ, ანუ ისე კარგად მაინც ვერ ვიყო. შვენიერი და გადასარევი. ეხლა მეც აღარ მოგაცდენთ ბატონო. ესე შენ დანამატები არჩეული გაქვს, ესე animal pack-ი, თუ animal stack-ი რა რომელი და animal stack-ი, tribulus-ი, ეგ ტესტოსტერონზე შეტევა გვაქვს. აჰა, აი tribulus-ი არჩევს. Uns supplements. მეთელი კარა და გვაქვს uns supplements-ის. შვენიერი და გადასარევი. რას ველოდებით ჩვენგან გარდა იმისა, რომ კინოში უკვე ვასწავლებთ ყვიტავ და მარაციტელ ხალხაზე გიხილავთ? ცხოვრება მოულოდნელობით არის სავსე. დას შენი ბლოგი როგორ მიდის YouTube-ზე? გაიხანე რა ფერდადები. ეხა დავდეთ ხალხ შეჯიბრის ვიდეოს. აა, შეჯიბრი იქნება, ხო? შემდეგი შეჯიბრი, ესე იგი, მომავალთვის იქნება ალბათ. ხავალოთ კი. მანამდე შენი კინო გამოვა, პირველი, ხო? ის არაბულ ინგლისური. სადაც ქები და ჯოხები და მთელი ამბავი. გადასარევი, რა გვიხარია რომ ესეთი წარმატებები გაქვს, ასე რომ მადლობა მისტერ. აბა შენიც, აა, ნახე, ნახე, მითხო დეივ შეფი ვარ. დეივ შეფი ვარ, გიწევ ხელს, გიწევ. არავერა ფენს. 6-0. ხა. მოკე ჩენიც. კინოები და რა თქმა უნდა ლალეტინთან კიდევ სასიამოვნო გასაუბრებას ძალიან ველოდებით. ო არა. ნახოთ რა ქართული სიტყვა ისწავლა. გამარჯობა. ახალ გამარჯობა. ახალ სიტყვა შევასწავლე. ახალ სიტყვა ალბათ ბოდიში. ჯერ ბოდიში და მაპათი. ანაკეთ. კარგი, მოგეთ მეგობრებო, მისტერ ჰალკის გვერდი რა თქმა უნდა და ლაიკოთ YouTube-საც, Google-ს შემატკოთ ჩვენს ვიტამინ G-ს გვერდის უთხარი რომ გამოიწეროთ, თორე ცოტა გამოიწეროთ. ალკანის გვერდიდან ჩემ გვერდით შეხვდეთ. რა თქმა უნდა, ასე რომ დროებით გემშვიდობებით და ეხა წავალ ჩვენ და ცხიმწველებს დავამტყვეთ, აი ეგრე. ცოტა მოხსნა.